მემარცხენე გერმანელი იუთუბერი ახლა აღიარებს, რომ გერმანიიდან წასვლა სჭირდება, რადგან ფიქრობს, რომ იქ თავისი ქალიშვილების აღზრდა ძალიან საშიშია. დიახ, ეს უკვე დაიწყო. მემარცხენეები იწყებენ იმისდებენ იმის დანახვას, რომ მათი გიჟური პოლიტიკა არ მუშაობს. და ეს ბიჭი იმდენად ვირუსული გახდა, რადგან მათ უბრალოდ არ ელოდნენ ამას. იფიქრო, რომ YouTubers, რომელსაც მილიონობით მიმდევარი ყავს, გრძნობს, რომ ვერ შეძლებს თავისი შვილების აღზრდას გერმანიაში, უბრალოდ ისეთი საჩუქარია, რომელსაც არ ველოდით. რა თქმა უნდა, გავიფიქრებთ, რომ მათგონზე არ მოსულან, როგორც ამ ვიდეოში ნახავთ. მაგრამ ჩვენ დეტალურად განვიხილავთ ყველაფერს, რაც გერმანიაში ხდება და რატომ გახდა ეს ქვეყანა ასეთი საშიში თქვენი ქალიშვილებისთვის. და როცა შვილები გეყოლება, ფიქრობ იმაზეც, სად გინდა მათი აღზრდა, განსაკუთრებით თუ გოგონა ყავს. მე აღარ ვფიქრობ, რომ გერმანია კარგი ადგილია ქალიშვილის აღსაზრდელად. რადგან ქალები ზოგადად ისინი აღარ გრძნობენ თავს უსაფრთხოდ ღამით ქუჩაში სიარულისას. არ არის საჭირო რომ მემენტოთ. ხოლო დიდ გერმანულ ქალაქში არსებობს საჯარო პეტიციები. ქალები ითხოვენ ვაუჩერებს, რომ ღამით უფასოდ ტაქსით ისარგებლონ. ბერლინში ისინი ითხოვენ მხოლოდ ქალებისთვის განკუთვნილ მეტროს ვაგონებს. და ის ისტორიები, რასაც ბერლინში ისმენ, რასაც ქალებს საზოგადოებრივ ტრანსპორტში გადახდებათ, საშინელებაა. წარმოიდგინე სადამდე მივედით, რომ ქალებს საზოგადოებრივ ტრანსპორტში განცალკევება უნდათ. იცი ის, რასაც ყველაზე ცუდად მიიჩნევს. ორდესღაც შავკანიანები და თეთრკანიანები განცალკევებულები იყვნენ. ეხლა ქალები ამბობენ, გთხოვთ, დაგვიცავით ამ ადამიანებისგან, გაგვაცალკევეთ, მოგცეთ მხოლოდ ქალებისთვის განკუთვნილი კაბინები. რამდენიმე წლის წინ ეს ყველაზე სექსისტურ იდეად ჩაითვლებოდა, რაც კი ადამიანს შეიძლებოდა ეფიქრა. ეხლა კი ამას ქალების დაცვის ერთადერთ გზად მიიჩნევენ. ეს სიგიჟეა. მართლა საშინელებაა. გულწრფელად რომ თქვა. თქვენ ყველა მიცით რატომ არის ასე. მე აღარ მჭირდება ამაზე საუბარი. მაგრამ ფაქტია, რომ ქალები გერმანიაში აღარ გრძნობენ თავს უსაფრთხოდ და ამის მიზეზიც აქვთ. და გადაწყვეტილება, რომ ქალიშვილი გერმანიაში გაზარდო, უბრალოდ კარგი აზრი არ არის. გესმათ რა თქვა მან. თქვენ ყველა მიცით ამის მიზეზები. მე არ მჭირდება ამაზე საუბარი. თქვენ ყველა მიცით მიზეზები. კიდევ ერთხელ დაიმახსოვრეთ, ეს ბიჭი მემარცხენეა, არანაირად არა მემარჯვენე. და მას ნამდვილად არ შეუძლია ამის თქმა. ის ისაუბრებს იმიგრანტების თემაზე, მაგრამ ეხლა უკვე თითქოს მიღებულია, რომ აქ არის პრობლემა, რომელსაც ვერ უწოდებთ პრობლემას, რადგან ეს არ შეესაბამება ჩვენს კალბღირებულებებს, რომლებიც სინამდვილეში არც ისე კარგი ღირებულებებია. მოდით უბრალოდ ვითომ არ ვსაუბრობთ ამაზე და ვილაპარაკოთ მის შედეგებზე. და ვთქვათ, ოდიახ, შედეგები ცუდია, უნდა დავიცვათ ჩვენი ქალები. რატო არ დავაკავშიროთ ეს და არ თქვათ, რომ უნდა დავიცვათ ჩვენი ქალები იმ საშინელი პოლიტიკისგან, რომელიც ძალიან საშიშ იმიგრანტებს შემოიყვანს ჩვენ საზოგადოებაში. და ეხლა უნდა ვაღიაროთ, რომ შეცდომა დაუშვით, ან ვერ შევძლებთ უკან დაბრუნებას. იცით, გინდათ რომ თქვენი ხალხი იყოს უსაფრთხოდ, თქვენი შვილები იყვნენ უსაფრთხოდ, რომ ისინი გაიზარდონ მეგობრულ გარემოში, სადაც ნებისმიერ დროს თავს უსაფრთხოდ იგრძნობენ, ეს უბრალოდ ჩემი აზრია. მაგრამ თუ ქალი ვეღარ დადის ქუჩაში ღამით და თავს უსაფრთხოდ ვეღარ გრძნობს, თქვენ როგორც საზოგადოებამ, როგორც ქვეყანამ მარცხი განიცადეთ. ეს უბრალოდ ჩემი აზრია. და ეს რაღაც აბსურდულია. ყოველ ჯერზე როცა გერმანიაში რაღაც ხდება, პოლიტიკოსები ამბობენ, ხო, ჩვენ გვაქვს დანების პრობლემა. დანები კლავენ ხალხს, ქალები არასწორად იცვამენ. სხვანაირად უნდა ეცვათ. და ეს პატარა რამ არ არის, მაგრამ ამას პატარა რაღაცებშიც ხედავ. ვეღარ მიდიხარ სუპერმარკეტში ისე, რომ არ იგრძნო თითქოს დანაშაულით დაბინძურებულ საზოგადოებაში ცხოვრობთ. რა ხდება? არის ესეთი აკვიატება, პოლიტიკოსების აკვიატება. პრობლემის უბრალოდ აღიარების ნაცვლად. და შემდეგ საზოგადოებრივი მხარდაჭერისა და მილიონობით ადამიანის მოწონების მიღების ნაცვლად, რომლებიც ამ პრობლემასაც ხედავენ. პრობლემა არის იმიგრაცია. ისინი ნამდვილ პრობლემად, აბსოლუტურად ნებისმიერ სხვა რამეს დაასახელებენ. სხვათა შორის მეგობრებო, მოგესალმებით გადაცემაში პუშბექი. მე ვარ მეირა კეი, თქვენი წამყვანი. დარწმუნდით, რომ დააჭირეთ გამოწერის გილაც, რომ ეს ვიდეო გააკაჩოთ. თუ უკვე გეყოფათ და გსურთ ნახოთ რაიმე წინააღმდეგობა იმ ყველაფრის მიმართ, რაც ხდება. მაგრამ ჯერ მოკლე სიტყვა ჩვენი სპონსორისგან. ვინც არ იცით, კალჩი რა არის? კალჩი არის ყველაზე დიდი პროგნოზირების ბაზარი შეერთებულ შტატებში. ეს ფაქტობრივად პროგნოზების საფონდო ბირჟაა და ფედერალურად რეგულირდება, რაც ყოველთვის კარგია. და ის გიჩვენებთ, რას ფიქრობენ ადამიანები რეალურად. არა იმას, რასაც Twitter-ზე წერენ. არამედ სად სურთ ფულის ჩადება, ხო ასეა. ასე რომ ვფიქრობ, ეს საინტერესო თემაა სასაუბროდ. რომელი ლიდერები დატოვებენ ამ თანამდებობას წელს? Frederick Merz, რომელიც რეალურად, როგორც იცით, გერმანიის ლიდერია. ხალხი ჯერ კიდევ არ არის მზად რომ თქვას, ეს ხელმძღვანელობა უნდა წავიდეს. ისინი უბრალოდ ამას არ აკეთებენ. Kier Starmersთან ინგლისში სიტუაცია იმდენად საშინელი გახდა, რომ ხალხი ამბობს, ხო, ამ კაცმა ნამდვილად უნდა წავიდეს.
მაგრამ გერმანიაში ისინი ჯერ კიდევ ცოტათი ჩამორჩებიან და ამას არ ამბობენ. სხვათა შორის ჩამოტვირთეთ კალშის აპლიკაცია, გამოიყენეთ კოდი MIERA და მიიღეთ ფასდაკლება, როცა $10 ვაჭრობთ. კალში, KALCHI. დააფიქსირეთ თქვენი პროგნოზი ფულით, რადგან ეს არის საუკეთესო გზა, რომ გაიგოთ რა ხდება სინამდვილეში. და ეხლა დაუბრუნდეთ იმ ვიდეოს, რადგან გონია ბევრი გვაქვს ალაპარაკო. ეს ბიჭი უბრალოდ დაუსრულებლად ლაპარაკობს საფრთხეებზე. საფრთხეები, ყველაფერზე რაც გერმანიაში ხდება და როგორ არაპირებს საკუთარი შვილების გაზრდას. და მაინც როგორც ჩანს, პირდაპირ არ ამბობს რა არის ნამდვილი პრობლემა. და სწორედ აქ ვბრუნდებით ისევ. კარგი. და ბოლოს ვიღაცა მემარცხენედან აღიარებს, რომ ეს მართლაც პრობლემურია. მაგრამ მაშინაც კი მათ არ შეუძლიათ თქვან ხედავ პრობლემას. აი ნამდვილი მიზეზი ამ პრობლემის. მოდი ამას მივხედოთ. მაგალითად, Prenzlauer Bergში, რომელიც ბერლინის ერთ-ერთი საუკეთესო უბანია, თუ გინდა შამპუნი ან კრემი იყიდო, შედიხარ დროგერიაში, DM-ში. ბერლინის ბევრ დროგერიაში უნდა მიხვიდე კასირთან, რომ ეს პროდუქტები გაგიხსნან, რადგან ისინი ძალიან ხშირად იპარება. EDK-შიც კი, ჩვეულებრივ სუპერმარკეტში, ალკოჰოლს კეტავენ, Red Bull-საც კეტავენ, ისეთ ნიუთებს, რომლებიც $1 50 ღირს. მათზე უსაფრთხოების მოწყობილობებს აკენებენ, რომლებიც კასირთან უნდა გაიხსნას. იცი, რამდენად უცნაურია, რომ ამას უკვე შევეჩვიეთ. უბრალოდ შევეჩვიეთ იმ ფაქტს, რომ სადაც არ უნდა წავიდეთ, პროდუქტები დაკეტილია, რადგან შეიძლება ვინმე მოიპაროს. ხო, რა თქმა უნდა, შეიძლება ვინმე მართლა მოიპაროს. და კომპანიები იმდენ ფულს ხარჯავენ ნივთების დასაცავად, უფრო მეტს ხარჯავენ დაცვაზე, ვიდრე თვითონ ნივთებზე. და ზოგჯერ ეს ნივთები არც ისე კარგია. რადგან ეს უკვე ეპიდემია იმ ადამიანების, ვინც ფიქრობს, რომ შეიძლება უბრალოდ შევიდეს სადმე და აიღოს და გამოიცანი რა. ამ ადამიანების უმეტესობა არ არის ქვეყნის ჩვეულებრივი გადასახადების გადამხდელი მოქალაქეები. ისინი არიან ის ადამიანები, ვინც ფიქრობს, რომ შეუძლიათ რაც უნდათ ის აიღონ და სანაცვლოდ არაფრის გაღება არ მოუწევთ. რა საზოგადოებად იქცევა ეს ქვეყანა? კიდევ ერთი მაგალითია საშობაო ბაზრობები. გასულ წელს რამდენიმე საშობაო ბაზრობა გაუქმდა, რადგან ტერორიზმისგან თავდაცვას ვეღარ აუდიან. უბრალოდ თქვით ეს. თქვით, გითხარით ვინ არიან ტერორისტები? უბრალოდ გითხარით ვინ არიან ის ტერორისტები, ვინც საშობაო ბაზრობებს ესხმიან თავს? ბიჭებო, ეს ძალიან მარტივია, მაგრამ ისინი ამას ვერ აკეთებენ. უბრალოდ თქვით. ითვისის ის ამას. გთხოვთ, უბრალოდ თქვით. გითხარით. გითხარით. რატო იტანჯებიან თქვენი შობის ბაზრობები ტერორიზმისგან ისე, რომ მათი გაუქმება ხდება საჭირო? როდესაც თქვენი ქალები დაუცველები არიან, რატომ იპარავენ თქვენს პროდუქტს, მაშინ როცა თქვენი რელიგიის დღესასწაულის აღნიშვნა ვერ ხერხდება? ეს ყველაფერი ერთი მარტივი მიზეზის გამო ხდება. უბრალოდ აღიარეთ ეს. იმიტომ რომ ეს ძალიან ძვირია. დიდ საშობაო ბაზრობებზე ამ ბარიერების და ტერორიზმისგან დაცვის მოწყობას მილიონობით ევრო სჭირდება ერთება. და თუ საშობაო ბაზრობები, სიხარულის ადგილი, ერთადერთი რამ, რასაც ხალხი დეკემბერში ელოდება, როცა გარეთ ცივა და უსიამოვნოა, გაუქმდება. იმიტომ რომ ტერორიზმისგან დაცვას ვერ შეძლებენ, ესე იგი ამ ქვეყანაში ბევრი რამ არასწორად მიდის. არ გამიგოთ არასწორად, მე არ მინდა ეს მიგრაციას დავაბრალო. მიგრაცია თავისთავად ცუდი რამ არ არის. უბრალოდ ყოველთვის იქნებიან რამდენიმე ადამიანი, ვინც სულელურ რაღაცებს აკეთებს. არ მინდა ეს მიგრაციას დავაბრალო, იმიტომ რომ მიუხედავად ყველაფრისა, იმის მიუხედავად რომ ჩემი ქვეყნის დატოვება მიწევს, იმიტომ რომ ჩემი ქალიშვილები დაუცველები არიან და ქალებიც დაუცველები არიან, ნივთებს იპარავენ და ტერორიზმი მძვინვარებს საშობაო ბაზრობებზე. მაინც არ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ იმდენად ღრმად მაქვს ტვინი გამორეცხილი, რომ ვერ ვაღიარებ სინამდვილეში ეს ისლამური იმიგრაციის პრობლემაა. უბრალოდ ვერ ვამბობ ამას. ისიც ვერ ამბობს ამას. მათაც არ შეუძლიათ ამის გაკეთება. აი ასე ღრმად აქვთ ამ ადამიანებს ტვინი გამორეცხილი. ის იღებს ვიდეოს და ამბობს, რომ უნდა დატოვოს გერმანია, რადგან გერმანია ძალიან ცუდია. მაგრამ ის არ აღიარებს, რამ გახადა გერმანია ესეთი ცუდი. ის ამას არ აღიარებს. ალბათ მისთვის არც ის რთული იქნება იმის თქმა, რომ ხო იცით, ჩვენი ხელმძღვანელობა ცუდ გადაწყვეტილებებს იღებს და ასე შემდეგ. ისინი ვერ დააკავშირებენ წერტილებს, რადგან მათ ასე ასწავლეს და ასე გაწვრთნეს, რომ პირადი მსხვერპლი არ აქვს მნიშვნელობა. როგორი ცუდიც არ უნდა იყოს. არასოდეს დაადანაშაულოთ იმიგრანტები. არასოდეს დაადანაშაულოთ ისლამურ ხელში ჩაგდებას, მიუხედავად იმისა, რომ ეს სრულად დოკუმენტირებულია და სწორედ ამას აკეთებენ, რადგან მაშინ თქვენ რასისტი გამოხვალთ. და რასისტობა ნიშნავს იყო ცუდი ადამიანი. კიდევ უფრო უარესია იყო რასისტი, ვიდრე არ გქონდეს ზრუნვა საკუთარ შვილზე. კიდევ უფრო უარესია იყო რასისტი, ვიდრე არ გქონდეს ზრუნვა საკუთარ შვილზე. უთხარი მათ, უთხარი ეს, რომ მართლა დაიჯერონ. ის პირდაპირ კამერაზე ზის და ამბობს: არ მინდა იმიგრაციას დავაბრალო. იმიტომ რომ რამდენიმე ცუდი ადამიანია. ეს მხოლოდ რამდენიმე ცუდი ადამიანი არ არის.
ეს არ არის მხოლოდ რამდენიმე ცუდი ადამიანი, რის გამოც ქალებს სურთ მარტო შევიდნენ კაბინაში. და ისინი უნდა გამორჩიო. მაგრამ გერმანია ამას უკიდურესად ცუდად აკეთებს. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ამასთან დაკავშირებით ისაა, რომ მაშინაც კი როცა ადამიანები გერმანიაში თავშესაფარს ეძებენ, მათ უარს ეუბნებიან. და თუ ისინი იმ ქვეყნებიდან არიან, რომლებიც უსაფრთხოდ არ იფლება, გერმანია ვერ აბრუნებს მათ უკან, მაშინაც კი თუ მათ გერმანიაში დარჩენის უფლება არ აქვთ. თუ მათ არ აძლევენ უფლებას იცხოვრონ, გახდნენ რეზიდენტები, იმუშაონ აქ და ასე შემდეგ. ასე რომ, თქვენ ყავთ ეს დიდი ჯგუფი მტოლვილების, რომლებიც გერმანიაში ჩამოდიან. მათ უარი უთხეს აქ ყოფნის ნებართვაზე, მაგრამ დეპორტაცია საკუთარ ქვეყანაში ვერ ხდება, რადგან იქ უსაფრთხო არ არის. ამიტომ ისინი ვერ მუშაობენ აქ, ვერაფერს აკეთებენ, მაგრამ მაინც აქ არიან, რადგან ელკვარ ლიმბოში იმყოფებიან. და ეს უამრავ პრობლემას ქმნის, რადგან ისინი ვერ ხდებიან საზოგადოების ნაწილი, ვერ ინტეგრირდებიან და ზოგიერთები, რა თქმა უნდა, პრობლემებსაც ქმნიან. ასევე გასაგებია, რომ თუ ასეთ ლიმბოში ხარ, დიდი ცხენა გიგროვდება, რადგან ამ ქვეყანამ არ მიგიღო. ერთი დაუჯერებელი ირონია ამ ყველაფრის ის არის, რომ ჩვენ ვერ ვაბრუნებთ ჩვენს იმიგრანტებს უკან, რადგან საკუთარ ქვეყნებში ისინი უსაფრთხოდ არ არიან. ეხლა კი ჩვენ ყველანი უნდა ვიყოთ დაუცველები ჩვენს ქვეყანაში. შეხედეთ რა აბსურდი. ხალხი პანიკაშია, რადგან ვერ იჯერებს, რომ ამ ბოლოს და ბოლოს აღიარა ეს. მემარჯვენეები ზეიმობენ, მემარცხენეები კი ფიქრობენ, მან თქვა ის, რასაც ჩვენ ვფიქრობთ. მან თქვა ის, რასაც ჩვენ ვფიქრობთ. ეხლა რა ვქნათ? რა ვქნათ? სინამდვილეში გერმანიაში ბევრად უფრო მეტმა ადამიანმა შეიძლება დატოვოს გერმანია ამის გამო. ეს უზარმაზარი ნაბიჯია იჯიმანიაში. სწორი მიმართულებით. მაინც ეს იმდენად დიდი მაჩვენებელია ტვინის გამორეცხვის, სიღრმეების, იმ პრობლემების, სიღრმეების, რომელთა წინაშეც ვდგავართ, და კიდევ ერთხელ ყველა გონიერ ადამიანს, ვისაც თვალები ფართოდ აქვს გახელილი, შეუძლია დაინახოს, რომ ეს ადამიანები უბრალოდ თვით დამღუპველ დონემდე თანაუგრძნობენ, როგორც კაცსა ამბობს. ისინი პირდაპირ მზად არიან ყველაფერი გაანადგურონ, მხოლოდ იმიტომ, რომ სხვების მიმართ ემპათია აქვთ. მაგრამ ისინი იმდენად ღრმად არიან ჩაძირულები, რომ უარს ამბობენ სიმართლის დანახვაზე, მაშინაც კი როცა ეს პირდაპირ სახეში ურტყამთ. გმადლობთ ამ საკითხისადმი ყურადღებისთვისთვის.